ხო, რაც შეეხება სხვა ფორმატს, რისი გაკეთებაც მინდა და ძალიან მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით. თუ იქნება საინტერესო თქვენთვის, რავი, დამიწერეთ კომენტარებში, ვაპირებ ასეთ რაღაცას. მინდა დავიწყო პოდკასტის სტილის გადაცემების ჩაწერა, ოღონდ უშუალოდ მოჭიდავეებთან. უშუალოდ იმ ბიჭებთან და იმ სპორტსმენებთან, რომლებსაც ესე საჯაროდ არა მხოლოდ ჭიდაობაზე, არამედ ცხოვრებისეულ თემებზე არა აქვთ ნასაუბრები. და რავი, მე ესე ვფიქრობ, რომ ბევრისთვის საინტერესო უნდა იყოს. მაგალითად ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც ძალიან აინტერესებთ ჩვენი ბიჭების, ჩვენი საამაყო სპორტსმენების ზოგადი შეხედულება არა მარტო სპორტზე, არამედ ცხოვრებაზე და რავი, ასე ვფიქრობ. ოღონდ არ მინდა გავაკეთო აი ჩვეულებრივი პოდკასტის სტილი. ცოტა მინდა რომ აი სპორტული ხასიათი მივცე და ყველა გადაცემა.